დავეხმაროთ დევნილებს ამ სახელწოდების საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა City Club-ში. კონცერტიდან შემოსული თანხა მთლიანად ბაზალეთთან მცხოვრებ დევნილებს მოხმარდებათ. კონცერტი დიდი ლიახვის ხეობიდან დევნილი ბავშვებისთვის წიგნების, ტანსაცმლისა და სურსათის შესაძენად გაიმართა. ასევე დევნილ ბავშვებს სპორტული კომპლექსის აბონემენტებიც გადაეცემათ. საქველმოქმედო კონცერტი დევნილთა სამინისტროს სპორტული ცენტრის სისაიდის ორგანიზებით გაიმართა. დღევანდელი საღამო არის საქველმოქმედო კონცერტია პრინციპში, რომელიც ჩვენი სპორტკომპლექს ისაიდისა და ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს თაოსნობით ტარდება. მიზნად ისახავს დევნილების დახმარებას დიდი ლიახვის ხეობიდან. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ საქველმოქმედო კონცერტში მონაწილეობის მიღება, რადგან ჩემის აზრით ძალიან ჭირდება დევნილებს დახმარება დღეს. და რა ვიცი, ყველანაირად ვეცდებით, რომ ყველა ესეთ ღონისძიებაში მივიღოთ მონაწილეობა. მოხარული ვართ, რომ მსგავსი საქველმოქმედო აქციები ტარდება, ვამაყობთ ამ ახალგაზრდებით, რომლებმაც სურვილი გამოიჩინეს, რომ დახმარებოდნენ დევნილ საზოგადოებას. დევნილთა სამინისტრომ და სპორტულმა ცენტრმა სისაიდმა ერთობლივად გადაწყვიტა საქველმოქმედო აქციის მოწყობა და დღის ბოლოს შემოსული თანხით დავეხმარებით ბაზალეთში მცხოვრებ დიდი ლიახვის ხეობიდან იძულებით გადაადგილებულ პირებს. კინოეკრანზე ჰარი.